მე გამოვიგონე აპლიკაცია, რომელიც ეხმარება ტურისტებს, რომელიც საქართველოში მოგზაურობენ, გამოიყენონ საზოგადო ტრანსპორტი ადვილად და მარტივად აპლიკაციის დახმარებით. რახან საქართველოში ბევრი ტურისტი ჩამოდის, გვინდოდა რომ ტურიზმი და ეკონომიკა განვითარებინა საქართველოში. ჩემთვის გამოგონებები ნიშნავს იმას, რომ ახალ რაღაცას წარმოადგენ, რაღაც პრობლემას გადაჭრი, რომელიც სხვებს დაეხმარება და ანუ კარგად გაგრძნობინებს თავს, რომ ვიღაცას რაღაცით დაეხმარეში. ჩვენი აპლიკაციის GoJo Go-ს გამოსაყენებლად უნდა ტელეფონი, გავხსნათ აპლიკაცია, შეგვიძლია ავარჩიოთ საიდან უნდა წავიდეთ ახალციხე და სადგვიდან რო წავიდეთ, მაგალითად ბათუმი. შეგვიძლია დავაწერთ მეტ ინფორმაციას, სადაც გადაგვიყვანს სადაც წერია ფასი, ტრანსპორტის დრო, როდის გადის და პატარა ნოთი, რომ ანუ ტურისტები არ დაიბნენ, რომ ანუ ავტობუსები არ გადის ზუსტად იმავე დროს, რაც წერია. შემდეგ შეგვიძლია გადავიდეთ Maps-ზე, რუკაზე, სადაც ავტობუსის სადგურია. კიდევ დაინტერესებული ვარ ხელოვნური ინტელექტის განვითარებით, ანუ სხვადასხვა კომპიუტერების მექანიზმების შექმნა, რომელიც ადამიანებს მომავალში ხელს შეუწყობს ცხოვრებაში. ჩემი მიზანია კომპიუტერულ მეცნიერებას გავყვე და მომავალში ადამიანებს დავეხმარო, არა მარტო ადამიანებს, ცხოველებსაც შეიძლება ითქვას, მთლიან ბუნებას, გარემოს, ამ კომპიუტერულ მეცნიერებით და პროგრამირებით შექმნა ისეთი პროგრამები, რაც დაეხმარება მომავალში განვითარებისათვის.